ხოდნა დავით, მოგესალმებით, მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ხოდნა დავით, აი ამ დღეების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი არის ბატონი პრემიერის გადადგომა, ბატონმა ირაკლი ხარებაშვილმა გააკეთა განცხადება გადადგომის შესახებ, თუმცა მას არ დაუსახელები არამე კონკრეტული მიზეზი, რატომ მიიღო მან ეს გადაწყვეტილება, რატომ მაინც და მაინც ახლა. როგორ ფიქრობთ, რა იყო გადადგომის მიზეზი, რატომ მოხდა ეს მაინც და მაინც ახლა? გეთანხმებით, მე ეს შტაბაშვილება დამრჩა. რომ მან ძალიან უმახლესი განცხადება გააკეთა, ჩამოთვალა ის წარმატებები, რაც მისი პრემიერობის დროს იყო და ამასთანავე მას პრინციპში მაინდამაინც მკაფიოდა რუთქვამს, რატო გადადგა, თუმცა ხო სხვის მოტივებზე საუბარი ძნელია და არც ფიქრობ ამაზე, სულიად ნათელი არის, რომ პრემიერ-მინისტრის გადადგომის განცხადება იყო ძალიან უმახიანი და ის არანაირად არტოვებდა შტაბეშტილებას, რომ ის ამუდამოდ ემშვიდობება პოლიტიკას. ამასთანავე ის არტოვებდა შტაბეშტილებას, რომ ის აპირებს პარტიის ლიდერობის, კოალიციის ლიდერობის, პრემიერ-მინისტრობის შეცვლას, დათმობას რომელიმე სხვა პარტიული თუ სახელმწიფო თანამდებობის სანაცვლოდ. გასაგები არის, რომ ერთი მხრივ ამ განცხადების შემდეგ მე არ დამჩენია შტაბეშტილება, რომ არავითარ შემთხვევაში და არასოდეს ის არ იფიქრებს პოლიტიკაში მობრუნებაზე. მეორე მხრივ, მე არ დამჩენია შტაბეშტილება, რომ ის უახლოეს ხანებში იფიქრებს რაიმე პოლიტიკურ ნაბიჯებზე, უახლოეს თვეებს აღგულისხმობ. როგორ ჩანს, ეს პაუზა იქნება ხანგრძლივი და ამის შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილი, რომელსაც დაუგროვდა როგორც მენეჯერული, ისე პოლიტიკური საქმიანობის მნიშვნელოვანი გამოცდილება და წარმატებული გამოცდილება, ის მენეჯერობას მიყობს ხელს, თავის კენძო საქმეს ამოიწყებს, თო პოლიტიკურ ასპარეზზე მობრუნებაზე იფიქრებს რაიმე ფორმით, ეს არის მომავლის და არც თუ მთლად ახლო მომავლის საქმე. ბატონო დავით, როგორ ფიქრობთ, როგორ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული? ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება? როგორ? გადაწყვეტილება მიიღო ბუნებრივია ირაკლი ღარიბაშვილმა. ის რომ სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი მე როგორც პარლამენტში ფრაქციის თავმჯდომარე გარკვეულწილად დაინტერესებული ვიყავი და ვარ ქვეყნის აღმასრულებელ ხელისუფლების პირველი პირი, როდის და რა პირობებში მუშაობს თუ აღარ აპირებს მუშაობას ამ თანამდებობაზე, ეს გასაგებია. ისევე როგორც ჩემი კოლეგები. უმაღლესი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირები, პრეზიდენტი, პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე ასე დროს ერთმანეთთან ურთიერთობებს ახერხებენ ხოლმე და არც დაუმალავს პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ მან იცოდა, რომ პრემიერი ფიქრობდა ამ საკითხზე. დანარჩენ ვერაფერს ვიტყვი, ვერ ვილაპარაკებ და მე შემიძლია შევაფასო მომხდარი ფაქტი. პრემიერ-მინისტრი წავიდა, მას რაიმე საპროტესტო განცხადება არ გაუკეთებია, ის მის კოალიციას არ დამშვიდობებია, არ გაბუტვია, პრეტენზიები არ გამოუხატავს და კმაყოფილებით აღნიშნა ის, რომ მას პოლიტიკურ ასპარეზზე ჰქონდა ხელშეწყობა და მხარდაჭერილი იყო პარტნიორების მიერ. თითქოს ამნაბიც, აი არაფერი არ უძღოდა წინ, სიმშვიდე იყო პარტიაში, კოალიციაში, მართალ გუნდში, ანუ ამას არ უძღოდა არაფერი რაღაცა განსაკუთრებული მღელვარება ან აზრთა სხვადასხვაობა წინ. როგორ ფიქრობთ, აი როგორ ხდება ხოლმე მსგავსი გადაწყვეტილების მიღება? კლასიკური შემთხვევები არის ხოლმე, როდესაც არის პოლიტიკური კრიზისი ან კრიზისის ნიშნები, მაშინ ესა თუ ის თანამდებობის პირი იღებს ასეთ გადაწყვეტილებას. ჩვენ შემთხვევაში ეს ასე არ არის. ისე როგორც ბიძინა ივანიშვილი გადადგა მისი პოლიტიკური გავლენის და რეიტინგის ზენიტში, ეს ნახე და ის არ იყო კავშირში რაიმე პოლიტიკურ კრიზისთან, ხო? პირიქით 2013 წლის ბოლოს პრეზიდენტი აირჩა თუ არა, ნუ ხსრული მანდატი მაშინ ჰქონდა კოალიცია ქართულ ოცნებას, როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, საპარლამენტო დონეზე, ისე პირდაპირ არჩეული პრეზიდენტის 62% მიიღო მაშინ სახით. ახლა ბუნებრივია კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგი მართლობის 3 წლის თავზე ისეთი არ არის, როგორიც იყო 2012-13 წლებში, მაგრამ ის გამორჩეულად ლიდერი კოალიცია არის, ლიდერი პოლიტიკური სუბიექტია, ლიდერი საარჩევნო სუბიექტია
და სხვა პარტიები მას ჯერჯერობით არ ეცილებიან, ვერ ეცილებიან ხელისუფლებაში, უფრო ერთმანეთს ეცილებიან მეორე, მესამე, მეოთხე ადგილების ბრძოლაში. იქნება ეს ნაციონალური მოძრაობა, თავისუფალი დემოკრატები, პატრიოტთა ალიანსი, ბურჯანაძის პარტია. ამიტომ აქ ოპოზიციური ლიდერობისთვის არის მათ შორის დღეს კონკურენცია. აქამდე არ ყავდა ნაციონალური მოძრაობის კონკურენტი ოპოზიციურ ფლანგზე, ახლა გამოუჩნდა, მაგრამ არც ერთი მათგანი არ ეკონკურენტება ჯერჯერობით ხელისუფლებას, მართველ კოალიციას. ასეთ ვითარებაში რაიმე საუბარი პოლიტიკური კრიზისის ნიშნებზე არ იქნებოდა სწორი. ამიტომ არის უფრო პიროვნული ტიპის გადაწყვეტილება და მან ხო სწორედ ოჯახის წევრები დაასახელა, მადლობა გადაუხადა მისი ოჯახის წევრებს, ახსენა პოლიტიკურად სენსიტიური და უმახიანობისთვის რაღაცა ხელშემწყობი ტერმინები, სიტყვები, უფალი სამშობლო. ეს მისი როგორც ერთი ინდივიდის დამოკიდებულების გამომხატველი არის, როცა პოლიტიკურ განცხადებას აკეთებს გადადგომის შესახებ, როცა პირადი გზნობები რელიგიური გამოაქვს წინა პლანზე, ახსენებს პატრიოტიზმს და სამშობლო ამ ტერმინს ახსენებს, თუ ეს მაინც ნიშნავს იმას, რომ ეს ამუდამოდ არ ვემშვიდობები და პოლიტიკური დატვირთვაც მისცა, რომ პატრიოტიზმი და მისი მართლმადიდებლობა მასთან ერთად რჩება და ის ამას ინახავს და გამოიყენებს იმ ასპარეზზე, სადაც ის იქნება, იქნება ეს არაპოლიტიკური ასპარეზი თუ პოლიტიკური ასპარეზი. ამას დრო გვიჩვენებს. არ იყო შემთხვევით ეს სიტყვები ნახმარი. დიახი, თქვენ ბზანეთ, რომ ეს შეიძლება პირადი გადაწყვეტილება ყოფილიყო და უმეტეს შემთხვევაში მსგავს სიტუაციაში პოლიტიკოსები, ასე ვთქვათ, აპელირებენ ამ პირად გადაწყვეტილებაზე. თუმცა აი თქვენ ახსენეთ პატრიოტთა ალიანსიც, ქალბატონ მაინიაშვილმა ერთ-ერთ ტელეკომპანიას მისცა ინტერვიუში, სადაც განაცხადა, რომ ამ საკითხზე პრემიერის სავარაუდო გადადგომაზე ამ საკითხის განხილვა მიმდინარეობდა კულუარებში და ამ პროცესში გახსენათ ასევე რესპუბლიკელების მონაწილეობდნენო. რა კომენტარს გააკეთებთ თქვენ ამაზე? ქალბატონი ინაშვილი ერთადერთი არ არის საქართველოში, რომელსაც რესპუბლიკური პარტია ეჩვენება ყველგან, მათ შორის იქაც, სადაც აუცილებელი არ არის რესპუბლიკური პარტიის აქტიურობა. მე ისიც მესმის, რომ ქალბატონმა ინაშვილმა ძალიან სერიოზული კონკურენცია კი გაუწია თამარ ხიდაშელს, რესპუბლიკელ კანდიდატს საგარეჯოში, მაგრამ ჯამში ის დამარცხდა პატიოსა ბრძოლაში. ამიტომ რესპუბლიკელების მიმართ მისი გაღიზიანება და შესაძლოა არც თუმთლად ობიექტური დამოკიდებულება იჩენდა თავს აი ამ განცხადების გაკეთების დროსაც. რესპუბლიკური პარტია არის კვალიფიციური სუბიექტი, სანდო პარტნიორი, ჩვენ ვიცით ჩვენი ფასი, ჩვენი პასუხისმგებლობა კოალიციაში. რესპუბლიკური პარტია არ იღებს გადაწყვეტილებებს და ვერ მიიღებს გადაწყვეტილებებს კოალიციის ნაცვლად. მეტიც, რესპუბლიკური პარტიის ათკაციანი ფრაქცია კი პარლამენტის თავმჯდომარეც რესპუბლიკელია. რესპუბლიკური პარტიის სამკაციანი წარმომადგენლობა საქართველოს ორპარტიულ მთავრობაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და ეს ადასტურებს რესპუბლიკელების პასუხისმგებლობის საკმაოდ მაღალ ხარისხს საქართველოს როგორც აღმასრულებელ, ისე საკანონმდებლო ხელისუფლებაში. მაგრამ რესპუბლიკური პარტია არც რაოდენობრივად პარლამენტში და არც მინისტრების რაოდენობით არ არის ნომერ პირველი პარტია. ყველაზე მეტი მთავრობაშიც და პარლამენტშიც კოალიციის პარტიებიდან ყავს ქართულ ოცნებას, მინისტრების და დეპუტატების. ამიტომ ქართული ოცნება, რესპუბლიკური პარტია, ასევე კონსერვატორები, ფორუმი, მრეწველები, ჩვენ ერთიანად წარმოადგენთ კოალიციას. რესპუბლიკური პარტია მზად არის მისი პასუხისმგებლობის ტვირთი ზიდოს, მაგრამ რესპუბლიკური პარტია არც დაიკლებს და არც მოიმატებს იმ შესაძლებლობებს, რაც მას აქვს. ჩვენ ძალიან კაფიო, პრაგმატული ამოცანების გვაქვს. ჩვენ 27 წლის განმავლობაში კარგად ვისწავლეთ ჩვენი შესაძლებლობების კარგად აწონ-დაწონვა, არც დავაჩაგრიებთ ვინმე სხვას და არც დავაპირებთ ვინმე დავჩაგროთ, როცა ამის არც სურვილი და არც შესაძლებლობა არ აქვს. ამიტომ რესპუბლიკელები, რაღაც ასე თვა ტერმინ მას კი გაიჟღერა პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთ-ერთ არხზე ინტერვიუში, რომ თქვენ ხელისუფლების დირექტორები ხართ? არა, ვერ ვართ. არც ვართ.
არც ამის სურვილი გაქვს და ვერც ვართ რომ გაგვიჩნდეს ამის ამბიციები, მაგრამ ჩვენ არც სხვა დირექტორები არ გვყავს. ჩვენ აი ასეთი გულწრფელი, კვალიფიციური, პატრიოტული ძალა ვართ საქართველოს პროდასავლურ ხელისუფლებაში და ის რომ დასავლეთის კეთილგანწყობა, ის რომ აი დღეს ბელგია ბოლო ქვეყანა რომელმაც 28 ქვეყანა, რომელსაც პროცედურები ჰქონდა დარჩენილი ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებისას, შემოუერთა დანარჩენ 27 და დაიხურა, შეივსო, რომ ევროკავშირის ყველა ქვეყანამ რატიფიცირება მოახდინა ასოცირების ხელშეკრულების საქართველოსთან, ის რომ ჩვენ 5-6 თვეში ვექნება უვიზო მიმოსვლა შენგენის ქვეყნებში. ეს არის ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი წინამორბედი ხელისუფლების დამსახურება. და რესპუბლიკური პარტიის წვლილი ამ ხელისუფლების საქმიანობაში საგარეო აქტიურობის ევროპული და ევროატლანტიკური მემართულების აქტიურობის თვალსაზრისით არ არის უმნიშვნელო. რესპუბლიკელია თავდაცვის მინისტრი, რომელიც მხოლოდ თავდაცვის საკითხებზე არ საუბრობს, ის საუბრობს ნატოსთან ურთიერთობის თემებზე, ანუ საგარეო პოლიტიკური აქტიურობის მნიშვნელოვანი შემადგენელია მის საქმიანობაში. რესპუბლიკელი არის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტში, რომელსაც ძალიან ხშირად და უშუალოდ მას უხდება ურთიერთობები სტრასბურგში და ბრიუსელში. რესპუბლიკელია პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც ვიზიტების დროს ბუნებრივია ევროპულ ევროატლანტიკურ არჩევანს რესპუბლიკელებისას უზრუნველყოფს და ბევრი სხვა ჩვენი წევრი. რესპუბლიკური პარტია არის ევროპელი და მსოფლიო ლიბერალების გაერთიანების სულფასოვანი წევრი, მრავალი წელია. რესპუბლიკური პარტიის როგორც ყოფილი თავმჯდომარე დათო უსუფაშვილი, ისე მოქმედი თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე, ძალიან მიღებული ფიგურები არიან ევროპელი ლიბერალების წრეში, ისე როგორც თავდაცვის მინისტრი თინახიდაშვილი თუ დღეს ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ლევან ბერძენიშვილი და ბევრი სხვა გვარი შემილია ჩამოვთვალო. გია მასალკინი, რომელიც აჭარაში კომისიის თავმჯდომარეა, მაგრამ ხშირად უხდება მას რეგიონთა ასამბლეაში წარმოადგენდა აჭარას და ახლაც ხშირად უხდება ევროპულ ასპარეზზე საქმიანობა. ბევრი რესპუბლიკელი ვართ ცნობილი ევროპულ სტრუქტურებში და ამიტომ გასაგებია, რომ ლიბერალურ ოჯახში რესპუბლიკელების წარმომადგენლობა არის საქართველოს კარგი სავიზიტო ბარათი. ჩვენ 6 დეკემბერს ჰქონდა ხრილობა, 5 დეკემბერს ჰქონდა კონფერენცია. ორივე ამ მნიშვნელოვანი ღონისძიების მუშაობაში ძალიან აქტიურად მონაწილეობდა ევროპელი ლიბერალების სულ ახლად არჩეული პრეზიდენტი, ევროპარლამენტარი ხანს ვან ბაალენი, რომელიც მიესალმა რესპუბლიკურ პარტიას და სიტყვა სიტყვით თქვა ჩვენს ღილობაზე: თქვენი საქმიანობით პოლიტიკური ატაკვეშეთში, ოპოზიციაში და ხელისუფლებაში საქართველოს მნიშვნელოვნად ეხმარებით მის ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანში, თქვენი ადგილი არის ევროკავშირში და ნატოში. ამიტომ ეს ვინმესთვის გამაღიზიანებელი კი არ არის, ვინც კვალიფიციური წარმომადგენელია ჩვენი კოალიციის, და კი არ უნდა იყოს გამაღიზიანებელი, ვისაც ხანდახან წაცდება ხოლმე აუგი რესპუბლიკურ პარტიაზე. პირიქით, ეს არის ჩვენი შენატანი ქართული ხელისუფლების საქმიანობაში და საგარეო ფლანგზე. რესპუბლიკელების წილი მნიშვნელოვანია და ის, რომ საბჭოთა იატაკქვეშეთში 78 წელს ანტიკომუნისტური პატრიოტული ორგანიზაცია შეიქმნა, ეს მნიშვნელოვანია. ამით ჩვენ ადვილად გვიგებენ, როცა სხვებს ველაპარაკებით. მე არ მეგულება საქართველოში არცერთი სხვა პარტია, რომელსაც შეიძლება ქართულ პატრიოტიზმზე კონდეს მეტი პრეტენზიის უფლება, საშუალება, ვიდრე საბჭოთა იატაკქვეშეთში შექმნილი დისიდენტური წარმომავლობის მქონე რესპუბლიკურ პარტიას აქვს. მეორე მხრივ, მე არ მეგულება არცერთი სხვა პარტია საქართველოში, რომელსაც შეიძლება კონდეს პრეტენზია უფრო თანამედროვეობაზე, მომავალზე ორიენტირებაზე, უფრო პროდასავლელობაზე, ვიდრე ეს აქვს რესპუბლიკურ პარტიას. თავისუფლება და დამოუკიდებლობა, აი ესაა რესპუბლიკური პარტიის ორი მთავარი საყრდენი.
ადამიანის თავისუფლება, მოქალაქე თავისუფალი და საქართველოს სახელმწიფო დამოუკიდებელი სრულფასოვანი ინტეგრირებული ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცეში. ბატონო დავით, ახლა ისევ აი ამ დღეების მთავარ მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენას რომ დაუბრუნდეთ პრემიერის გადადგომას. როგორ ფიქრობთ, იმის გათვალისწინებით რომ არჩევნები ახლოვდება, იმის გათვალისწინებით რომ როგორც თქვენ ბრძანეთ მართველი პოლიტიკური ძალის რეიტინგი დაბლა იწევს, რა გავლენას იქონიებს ეს პოლიტიკურ პროცესებზე და რა გავლენას იქონიებს ეს მთავარ პოლიტიკურ ძალაზე? მე ვარაუდობ, რომ ეს ახალი სისხლი, განახლებული მთავრობა იქნება კიდევ უფრო წარმატებული, ვიდრე აქამდე იყო, იმიტომ რომ ამ მთავრობას 2016 წელს ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე გამკლავება მოუწევს. საგარეო ფლანგზე ეს არის ასოცირების ხელშეკრულების პარგლებში კიდევ უფრო გაღრმავება ჩვენი ევროპული საინტეგრაციო პროცესების. ვარშავის სამიტი არის ნატოს ზაფხულში და საქართველოს მთავრობას, მის თავდაცვის მინისტრს, რესპუბლიკელ თინახიდაშელს მოუწევს კიდევ უფრო აქტიურად წარმოჩენა, რომ ჩვენ ასპირანტი ქვეყანა რო ვართ ბალკანეთის ქვეყნებთან ერთად, რომ ჩვენ მონტენეგროს რაღაცა ევროპულ არჩევანს, ევროატლანტიკურს, ნატოში მიღებას მივესალმები და რიგში უკვე რომ ჩვენ ვართ, რომ საქართველო ეს არ არის მარტო აღმოსავლეთ პარტნიორობა და უკვე აღარ არის უფრო აღმოსავლეთ პარტნიორობა, უფრო ეს არის საქართველოს აი ევროპის სამხრეთ აღმოსავლეთი ბალკანეთის სამ ქვეყანასთან ერთად ასპირანტი ქვეყანა ვართ, ბალკანეთთან როგორც პოლიტიკურ რეგიონთან ერთად ჩვენ საქართველოს შავიზღვისპირეთის აღმოსავლეთი ქვეყანა, ევროპული ქვეყანა ჩვენი კულტურით და ჩვენი პოლიტიკური ხედვებით, რუსთაველითაც და ვაჟა-ფშაველაძის და 21 საუკუნის ქართული პოლიტიკური კლასით. ჩვენ ვართ ევროპული ქვეყანა, წინაპარმა დაგვიტოვა ანდერძად რომ ვართ ევროპელები, ჩვენ უნდა შევასრულოთ ეს პოლიტიკური მემკვიდრეობითობა, გადავთარგმნოთ ის 21 საუკუნეში, ანუ დემოკრატიული სისტემით შევხვდეთ საქართველოს ევროპელობას აი ამ ახალ ათასწლეულში. ამის შემძლენი ჩვენ ვართ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს განახლება საქართველოს აღმოსავლეთ ხელისუფლების ქვეყანას წაადგება და ეს იქნება პლუსი. ბატონო დავით, ეს განახლება ნიშნავს თუ არა იმას, რომ მართველი პარტია, მართველი ძალა ემზადება უკვე შედის ასე ვთქვათ წინა საარჩევნო სტადიაში და რაღაც ახალი ძალით აპირებს მოსვლას? რა თქმა უნდა, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც ახალ წელს მოულოცავს საქართველოს, პრაქტიკულად იმ სიტყვით და მანამდე პარლამენტში გამოსვლით აი წლის ბოლო დღეებში იწყებს არა მარტო პრემიერ-მინისტრობას, არამედ საარჩევნო პოლიტიკურ კამპანიას 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. მას მთელი 10 თვე ექნება იმისთვის და მხოლოდ 10 თვე ექნება ამასთანავე იმისთვის, რომ დაარწმუნოს ქართველი ამომრჩეველი, რომ სწორედ კოალიცია ქართული ოცნება არის კვლავ საქართველოს ხელისუფლების მთავარი პრეტენდენტი. რა ნიშნით მოხდა კვირიკაშვილის შერჩევა და უშუალოდ პრემიერობის კანდიდატად? კვირიკაშვილი ეკონომიკის მინისტრის, საგარეო საქმეთა მინისტრის, ვიცე-პრემიერის რანგში ამ წლების განმავლობაში ძალიან სტაბილური, წარმატებული ხელისუფალთაგანი იყო საქართველოში. ამიტომ არანაირი გაკვირვება ბუნებრივია არ შეიძლება გამოიწვიოს იმან, რომ საკუთარი პოლიტიკური შესაძლებლობებიდან კოალიცია, მისი საპარლამენტო უმრავლესობა, კოალიციის პოლიტიკური საბჭო მომავალ პრემიერად ხედავდეს ამ გამოცდილების მქონე, დასავლური ორიენტაციის მქონე თავისუფალ მოქალაქეს გიორგი კვირიკაშვილს. თქვენ ბრძანეთ რომ აი 10 თვე არის ფაქტობრივად დარჩენილი მომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე, ეხლა ესეთი ძალიან არც თუ ისე ადვილი პერიოდია, იგივე ვთქვათ პოლიტიკური თვალსაზრისით, დროის თვალსაზრისითაც, ანუ დიდი გამოწვევების წინაშე დგას მომავალი პრემიერი. რამდენად ვთქვათ შეუძლია მას რომ აი გაუძღვეს აი ამ პრობლემებს და ამ გამოწვევებს უპასუხოს? რესპუბლიკური პარტია მისი მოგზალებული შესაძლებლობების ფარგლებში, ქართული ოცნების, კონსერვატორების, ფორუმის და მრეწველების წარმომადგენლებთან ერთად ყველანაირად შეუწყობს ხელს ქვეყნის ახალ ლიდერს, რომ საქართველო გაუმკლავდეს გამოწვევებს, როგორც საშინაო, ისე საგარეო გამოწვევებს. მე იმედიანად ვარ და ოპტიმისტურად
უყურებ 2016 წელს საქართველოში და საქართველოსთვის. როგორ ხედავთ თქვენ თქვენს პარტიას მომავალში, ვთქვათ, რა ძალით იქნება ის წარმოჩენილი, წარმოდგენილი საარჩევნო პროცესში და როგორ ფიქრობთ, მართველი ძალა როგორ იქნება წარმოჩენილი საარჩევნო პროცესში? ანუ ვინ იქნება იქ გამწევი ძალა, როგორ გადანაწილდება ძალები, რამდენად შეუერთდება მას ახალი ძალები? 2016 წელს საპარლამენტო არჩევნებამდე რაიმე არსებითი ხასიათის გადაჯგუფებები არ მოხდება. ახალი პრემიერის პირობებში რესპუბლიკური პარტია იმავე პასუხისმგებლობით გააგრძელებს, ვარაუდობ, საქმიანობას მთავრობაში, პარლამენტში და ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე, როგორც ვიყავით აქამდე. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს განსაზღვრავს ქართველი ამომრჩეველი. როგორ ფიქრობთ, რაიმე ვთქვათ, ესეთი მნიშვნელოვანი ძვრები ან რაღაცა დიდი პოლიტიკური ცვლილებები წინასაარჩევნოდ თქვენ როგორ ხედავთ? არის თუ არა მოსალოდნელი ის, რომ პრემიერი იქნება ახალი და მანდატი განახლებულ მთავრობას მიეცემა საქართველოს პარლამენტიდან? ძალიან მაღალი ალბათობით ეს მთავრობა მიიყვანს საქართველოს საპარლამენტო არჩევნებამდე. თქვენ როგორ ხედავთ, ესე იგი, აი მომავალ პოლიტიკურ პროცესებში, ვთქვათ, რესპუბლიკელების ადგილს, რესპუბლიკელების როლს და კოალიციის როლს და ამავე დროს რესპუბლიკელების როლს და ადგილს კოალიციაში? ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, ჩვენ სანდო პარტნიორები ვართ, ამიტომ ჩანსაღი პარტნიორები ვართ. ამიტომ როგორც კი ჩვენ ვიგზენით თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ 2014-ში, რომ ერთგვარი მოდუნება დაეთყო კოალიციას, ჩვენ დეტონატორის და პოლიტიკური ავანგარდის ფუნქცია ვითვირთეთ და კოალიციაში შიგნით საჯაროთაც შემდეგ თქვით, რომ კოალიცია ჭირდება განახლება და კოალიციის განახლებაში რესპუბლიკური პარტია ბუნებრივია ხედავს საკუთარ ადგილსა და როლს აი ამ განახლებულ კოალიციაში. ბევრი კარგი რამ გაკეთდა, პოზიტიური აღმოჩნდა ჩვენი ეს გააქტიურება შიდა კოალიციური 2014 წლის შემოდგომაზე. ჩვენ ოქტომბრის ბოლოს გავაკეთეთ განცხადება, რომ კოალიცია ჭირდება განახლება და გადავდგათ უნდა ნაბიჯები ევროპული კოალიციურობისკენ. სპეციფიური არის ჩვენი კოალიცია, ეს ერთი კაცის შექმნილი კოალიცია არის. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგად ჩვენ უნდა მივიღოთ ევროპული ხაიდის კოალიცია. ჩვენ მზად ვართ. ამ შემთხვევაში გულისხმობთ რას? ამ შემთხვევაში გულისხმობთ კოალიციურ შეთანხმებას. ახლა ჩვენ გვაქვს ნაზავი, არის საკითხები შეთანხმებული და არის საკითხები შესათანხმებელი პროცესში. ევროპაში ჩვეულებრივ კოალიციები იქმნება კოალიციური შეთანხმებების საფუძველზე. ბევრ საკითხში წინასწარ შეთანხმება ხდება. ჩვენ მზად ვართ კოალიციური შეთანხმებისთვის არჩევნებამდეც და არჩევნების შემდეგაც. ჩვენთვის პრიორიტეტულია 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე კოალიციური შეთანხმება, კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებს შორის. რესპუბლიკელები ამ თვალსაზრისით კარგი პარტნიორები ვართ, კარგი შემტანი ვართ. 2012 წლის კოალიციასაც ჰქონდა ნიშნები კოალიციურობის შეთანხმების, დროის მანიფესტი რესპუბლიკელების გარეშე შექმნილი მანიფესტი არ არის და გნებავთ საარჩევნო პროგრამა, რითიც 2012 წელს გავიდა კოალიცია. ევროპული, ევროატლანტიკური არჩევანი, საარჩევნო სისტემის გაუმჯობესება, ადამიანის უფლებები, ჯანდაცვა და ასე შემდეგ, რა ჩვენ პირობები ჰქონდა ამ საარჩევნო პროგრამის და დეკლარაციის შემუშავებაში რესპუბლიკელები ძალიან აქტიურად მუშაობდით. მინიმალური სტანდარტის კოალიციური შეთანხმება იყო მაშინ, და ეს საკმარისი იყო, იმიტომ დასამარცხებელი იყო ავტორიტარიზმის სუხე ნიშნების მატარებელი სააკაშვილის ხელისუფლება. ამის შემდეგ უკვე დადგა ამოცანა, რომ მრავალპარტიული პოლუსი, რომელიც გახელისუფლდა ქართული ოცნება, გახდეს საყრდენი 2016 წლიდან უკვე ჩვეულებრივი სტანდარტული ევროპული მრავალპარტიულობის და ევროპული კოალიციურობის. და ამ შემთხვევაში აქ შემავალ პარტიებს ქონდათ, ასე ვთქვათ, მეტი ძალაუფლება. მეტი სიცხადე, ძალაუფლება საკმაოა. რესპუბლიკელები არ უჩივით ძალაუფლების ნაკლებობას დღევანდელ ხელისუფლებაში. ჩვენ როგორც პარლამენტში, ისე მთავრობაში ძალიან სოლიდურად ვართ ახლა წარმოდგენილი და ჩვენი
რაღაცა მოტივები არ არის, რომ არიქა კიდე ბევრად უფრო მეტი ძალაუფლება გვინდა. ჩვენ ადეკვატურად ვართ წარმოდგენილი ჩვენი შესაძლებლობების საქართველოს აღმასრულებელ თუ საკანონმდებლო ორგანოში. თვითმართველობაში ეს ადეკვატურობა თლა დაცული არ არის. ნაკლულია კოალიციურობის ფაქტორი 2014 წელს ჩამოყალიბებულ თვითმართველობის რაღაცა შიდა პროპორციებში. მაგრამ ეს ნაკლულობა ერთის მხრივ აღმოჩნდა კარგი ინდიკატორი იმისთვის, რომ ჩვენ 2014 წლის შემოდგომაზე მოვითხოვეთ კოალიციის განახლება, ჩვენ მოვითხოვეთ პროკურატურის რეფორმა, ჩვენ მოვითხოვეთ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან უშიშროების სამსახურის გამოყოფა. ეს იყო პარლამენტის თავმჯდომარის ღია გამოსვლაშიც რესპუბლიკელების სახელით პარლამენტის თხოვნაზე და ჩვენ მივიღეთ უკვე პროკურატურის კანონის მანამდე მივიღეთ უშიშროების სამსახურის უსაფრთხოების სამსახურის შესახებ კანონი და ჩვენ მოვსწრეთ ODR-ები საკანონმდებლო დონეს. ეხლა კარგად უნდა გავაკონტროლოთ დე ფაქტო სადმე რაღაცა დარჩენილი არის თუ არა, მაგრამ კანონში ODR-ი არ არსებობს. ანუ ეს საბჭოთა გადმონაშთი და პოსტსაბჭოთა გადმონაშთი ოფიცერი, ძეისტვიშვა, რეზერვა აღარ არის ეს ODR-ები სამინისტროებში, მაგრამ უნდა მივყვეთ ბოლომდე, რომ ასოცირების ხელშეკრულება მის იმპლემენტაცია ნიშნავს იმას, რომ მარტო ქახალზე კი არ კონდეს კარგი კანონმდებლობა, არამედ პრაქტიკაშიც იყოს ეს კარგი. ჩვენი ამოცანა არის მეტი კოალიციურობა, მეტი ღიაობა, მეტი გამჭვირვალეობა პარტნიორებს შორის, ეს ერთი. საპარლამენტო დონეზე და მთავრობის დონეზე, ანუ ცენტრალურ დონეზე. ჩვენ ვემზადებით არა მარტო 2016 საპარლამენტო არჩევნებისთვის, ჩვენ ვემზადებით 2017 წლის შემოდგომაზე ძალიან მნიშვნელოვანი თვითმართველობის არჩევნებისთვის. საქართველოს რესპუბლიკური პარტიის 6 დეკემბრის ხილობაზე ეს ორი არჩევნები გამოცხადა ძალიან მნიშვნელოვან ამოცანად რესპუბლიკური პარტიისთვის და პარტიის ახალშემადგენლობას და განახლებული მანდატის მქონე პარტიის თავმჯდომარეს სწორედ ეს ამოცანები აქვს წინ, რომ ორივე არჩევნებისთვის რესპუბლიკური პარტია იყოს მზად. ჩვენ უნდა გავაღრმავოთ თვითმართველობის პროცესი, შეფერხებული ეხლა საშემოსავლო. ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ, ესე იგი, პარტიის კუთხით და არა ვთქვათ მართველი ძალის, როგორც კოალიციის ნაწილის კუთხით. პარტია როგორც კოალიციის ნაწილი, ასე უყურებთ როგორც კოალიციის მნიშვნელოვანი პასუხისმგებლია ნაწილი, ასე უყურებთ ჩვენ საპარლამენტო არჩევნებს, მაგრამ მისაღწევია ეს, მე როცა ვლაპარაკობ შეთანხმებაზე არჩევნებამდე, ეს გულისხმობს საარჩევნო კოალიციის ჩამოყალიბებისთვის დასმულ პირობას, რომ ჩვენ საარჩევნო კოალიციაში პრიორიტეტული ეს ჩვენთვის პარტნიორებთან ერთად, ქართული ოცნების სხვა პარტნიორებთან ერთად გეგმავთ მონაწილეობას და ამ გეგმის დაგეგმის უზრუნველსაყოფად ჭირდება კოალიციური შეთანხმება, მეტი სიცხადე, მეტი პასუხისმგებლობები ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკელებს, ასევე სხვა პარტიებს შორის. კი ბატონო, და ბატონო დავით, 2015 წელი დასასრულს უახლოვდება, კარზე ამომდგარი 2016, ძალიან მნიშვნელოვანი წელი ქვეყნისთვის. რომ შევაფასოთ, რომ გადავავლოთ თვალი, როგორ შეაფასებთ აი ამ გავლილ 2015 წელს პოლიტიკურად, ეკონომიკურად, ხალხის მდგომარეობის თვალსაზრისით? ყველაზე კარგი პოლიტიკური თვალსაზრისით თვე აღმოჩნდა დეკემბერი. იმიტომ რომ მივიღეთ ვიზა ლიბერალიზაცია, ეს არ არის მარტივი რამ. ეს მარტო ის კი არ არის, რომ საქართველოს მოქალაქეები უვიზოთ ივლიან ევროპაში, შენგენის ქვეყნებში. მოლდოვამ რაც მიიღო, 9.5 მილიონი მოლდოველი უკვე იყო ევროპის ქვეყნებში ამ უვიზო მიმოსვლით. 1500 არ გაუშვიათ მარტო და 2500 დაურღვევია ეგ რაღაცა წესები ევროპაში ყოფნის დროს, ანუ მინიმალურ რაოდენობას. თავისთავად ეს ფაქტია მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს მოქალაქის პასპორტი, ჩვეულებრივი პასპორტი და არა ეგრეთ წოდებული პაპატია და ქსივა, აი მე მაქვს დიპლომატიური პასპორტი და სულ მქონდა განცდა, როცა დიპლომატიური პასპორტით შევდივარ შენგენის ზონაში, რომ მე ჩემი სხვა თანამოქალაქეებისგან განსხვავებით სარგებლო პრივილეგიით და ჩემთვისაც მნიშვნელოვანი არის, რომ ყოველთვის არ ვარ დეპუტატი, ხან ვარ, ხან არ ვარ. აი მეოთხე მოწვევის პარლამენტში ვარ. ერთ-სამი მოწვევის პარლამენტში არ ვიყავი. ხან დიპლომატიური პასპორტი მაქვს, ხან ჩვეულებრივი პასპორტი მაქვს. შეჩვეული ვარ ჩვეულებრივი პასპორტით სიარულს. და მე მინდა რომ ეს ხელმისაწვდომი ყველა მოქალაქისთვის იყოს ყველასთვის
ჩვეულებრივი რა, როდესაც ჩვეულებრივი პასპორტი საქართველოს მოქალაქის აღიარებულია ევროპის მიერ, ეს ნიშნავს, რომ ეს ქახალდი კი არ არის აღიარებული, ეს ქვეყანა აღიარებული. ეს ქვეყანა აღიარებულია ევროპის მიერ, მისი წინაპრის გამოც, იმიტომ მისი კულტურის გამოც. ასე არ არის, რომ რაც უნდა მაგარი დემოკრატია იყოს ქვეყანაში, თუ შენ ევროპელი არ ხარ, შენი მენტალიტეტით, შენი კულტურით, თუ შინაურულა თავს არ გზნობ იტალიაში თუ შვედეთში, სამხრეთში თუ ჩრდილოეთში, შენ გაგიჭირდება და არის ქვეყნები, ან თუ ისინი თავისიანად არ იღებენ, არის ქვეყნები, რომელთა დემოკრატიის ხარისხი არ იყო მაინდამაინც ხელშემშლელი, დაბალი არ იყო ძალიან და ვერ შევიდნენ ევროკავშირში, ვერ შევიდნენ შენგენის ზონაში, იმიტომ რომ კულტურულად ევროპელებისგან მოსახედიდან არსად არ წერია, რომ ვთქვათ ანტიკურ ეპოქაში შავი ზღვის დასავლეთ სანაპიროზე მცხოვრები დაკები, ჩემს ბავშვობაში ფილმი იყო პოპულარული, რუმინეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ, უფრო ახლოს იყვნენ ანტიკურობასთან, ძველ საბერძნეთთან თუ რომთან, ვიდრე აღმოსავლეთ სანაპიროზე ცხოვრები ჩვენი წინაპრები, ვთქვათ კოლხები. არსად ეს არ წერია, უფრო პირიქით. მე წარმოშობით ისტორიკოსი ვარ, არქეოლოგებთანაც მიმუშავია, კოლხური სამაროვანის გამეთხრია და ანტიკურიც, ბერძნულიც და ხო, მინიმალური ცოდნა იმისი მაქვს, რომ ჩვენ აი ეს დროიდან მოყოლებული ვართ ევროპული დასავლური ტიპის ქვეყანა, ჩვენი რელიგიით და ასე შემდეგ. საქართველო წარმატებული იყო მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, მთელი მისი არსებობის მანძილზე, როდესაც მისი დასავლური ევროპული სწრაფვები, ორიენტირი იყო რეალიზებული და ჩვენ ძალიან მწარედ ვიმსჯებოდით აღმოსავლელი თუ ჩრდილოელი, რაც ერთი და იგივეა პოლიტიკურად, მართვაგამგეობის სტილი, დესპოტიით, მეზობლების დიდი იმპერიების მიერ, როცა ჩვენი პროევროპელობა ვერ იყო რეალიზებული. სულხან საბა ბევრს გაახსენდა, ვერ იყო რეალიზებული. სულხან საბას დროს მისი ევროპაში გარღვევის მცდელობა. Ну, дачерда საუკუნეები და ყარი რეალიზა. დიახ. აი თქვენ როგორც ბძანეთ ეს 2015 წელი მნიშვნელოვანი იყო თუნდაც იმით, რომ აი სერიოზული ნაბიჯი გადადგა ქვეყანამ, დიახ, კარგად დამთავრდა სერიოზული ნაბიჯი გადადგა ქვეყანამ ევროინტეგრაციისკენ, ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. თქვენ პირველად ხართ ჩვენი ეთერის სტუმარი. როგორ ფიქრობთ, როგორ იქნება 2016 წელი ამ თვალსაზრისით და რას უსურვებთ ჩვენს ქვეყანას, საზოგადოებას, ჩვენს მაყურებელს თუნდაც? თქვენს ტელევიზიას უსურვებ გაძლიერებას. ჩვენ ხელისუფლებას შევქმნით კარგი პირობები იმისთვის, რომ წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით არ იყოთ შეზღუდული უამრავი რეგულაციით, ლიცენზიით, ტექნიკური საშუალებებით და ასე შემდეგ. ყველა ტელევიზიას, ყველა თავისუფალ ტელევიზიას, მათ შორის თქვენს ტელევიზიას უსურვებ წარმატებას. რაც მეტი არის, რაც დიდია მედია პლურალიზმი ქვეყანაში, მით უფრო კარგი ინდიკატორია ეს თავისუფლების, დემოკრატიულობის და მოუკიდებლობის ქვეყნის. თითოეულ მოქალაქეს უსურვებ იმას, რომ არა მარტო ქვეყნის გარეთ მოიწონოთ თავი, რომ კაი პასპორტი მაქვს და უკვე შენგენში აღიარებული ვარ, არამედ ჩვენიც მართვაგამგეობის და აგრეთვე ცხოვრების წესით გავხდეთ ღირსი იმისა, როგორ ღირსი წინაპრის და ღირსი მომავლის. ესტონეთი არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ევროპული ქვეყანა დღეს. არ გვისწრებდა 25 წლის წინ ესტონეთი ჩვენ. ესტონეთი და სლოვენია, ორი ყველაზე პატარა ქვეყანა, ყოფილი საბჭოთა კავშირის და ყოფილი იუგოსლავიის, დღეს არიან სრულფასოვანი წევრები. მათი ეკონომიკა ერთ სულ მოსახლეზე განგარიშებით ისეთივე დიდია და მაღალია, როგორც ბევრი ძველი დემოკრატიის მქონე ევროპული ქვეყნის ეკონომიკა, ანუ სიმდიდრე არის. უსურვებ ქვეყანას კეთილდღეობას და უსაფრთხოებას. კეთილდღეობა დაკავშირებულია ევროკავშირთან, ინტეგრაციის პროცესთან, უსაფრთხოება დაკავშირებულია ნატოსთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რაც შეიძლება მჭიდრო ინტეგრაციის პროცესს. რესპუბლიკელებს ორივე მიმართულებით ხელი მიგვიწვდება ევროინტეგრაციის კომიტეტის, პარლამენტის თავმჯდომარის თუ თავდაცვის მინისტრის მეშვეობით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.